Ში მადლობა გიხსით დღევანდელ დღეს აქ მობრძანებისათვის რამე თუ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ აქ რათა პატივი მივაგოთ ჩვენს ძის მეგობარს ჭეშმარიტ მამულიშვილს ას გარდასვილ სერგო ილარიონიზე წურწუმიას გამოგვეცალა კაცი ხელიდან რა თქმა უნდა წავიდა და ჩვენი ვალი ეხლა დარჩა ის რომ ყოველთვის მოიხსენიოთ ნათელი შეუთვალოთ, უფალს შევთხოვოთ, რომ მისი სული ნათელში ამყოფოს და მინდა ერთი საინტერესო ამბავი, რა თქმა უნდა, ბატონ სერგოს ცხოვრებაზე და მოღვაწეობაზე ძალიან ბევრი დაწერილა კიდევაც, ბევრი თქმულა და ბევრიც ითქმება კიდევ, მაგრამ ეხლა მინდა სული ერთი მომენტი მისი აი ბოლო დროინდელი ცხოვრების ეპიზოდი. აი ესეთი რაღაც იყო. ესე იგი, ახლა მე თქვენ წაგიკითხავთ, რაც ბატონმა სერგო მე მთხოვა მაშინ. ეს იყო მიმდინარე წლის 25 მარტს. და ასეთი წერილი გავაკეთე საპატრიარქოს სახელზე, საქართველოს საპატრიარქოს.
და ამ წერილს დავარქვი სახელად მეორედ მოსვლა. რატომ ეხლა გეტყვით? აი ესე იწყება. ისმინე სრულიად საქართველო. მიმდინარე 2020 წლის 25 მარტს დილით ადრე ჩემი მობილური ტელეფონის ზარი გაისმა. დავხედე ეკრანს და ვიცანი ნომერი, რეკავდა ქართველთა და აფხაზთა შერიგების კავშირი დიოსკურია 2005-ის პრეზიდენტი თადარიგის გენერალი ბატონი სერგო წურწუმია. ტელეფონის ზარზე უპასუხე, თუ არა გაისმა ემოციური შეძახილები, სასწაული სასწაულიო. ჩვეულებრივად, როცა ჩვენ ერთმანეთს უკავშირდებით, ჯერ ვესალმებით და მოვიკითხავთ ერთმანეთს, შემდეგ კი ვიწყებთ საუბარს ჩვენთვის საინტერესო თემებზე. ამჯერად კი მართლაც გამიკვიდა ბატონი სერგოს ზედმეტად ემოციური ტონის საუბრისა და შეძახილების. ბატონო სერგო, დღეს ხომ 25 მარტია, ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღე და შენ რას დღესასწაულზე ლაპარაკობთ? ხო შევეკითხე მე. მან მიპასუხა, რომ მქონდა ხილვა გამოცხადება და ახლა რასაც გეტყვი, კარგად დაიხსოვე, დააფიქსირე და ინფორმაცია სასწრაფოდ მიაწოდე ჩვენს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესო. და რა არის ახლა ეს? ძილის დროს მას გამოეცხადა უფლის ანგელოზი, რომელმაც აუწყა, რომ მიმდინარე 2020 წლის 7 აპრილს ხარება დღეს დღის 12 საათზე ჩვენი პატრიარქი უნდა ჩავიდეს მცხეთის სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში და დაიკავოს თავისი ადგილი საპატრიარქო ტახტზე. ღვთისაგან ის სიცოცხლეშივე იქნება ჩარიცხული უფლის ანგელოზ და დასში. გამოჯამრთელდება და დაიკავებს საპატიო ადგილს უფლის მარჯვენა მხარეს, რაც იქნება საწინდარი საქართველოს გაბრწყინებისა. ამ ისტორიული ფაქტის აღსანიშნავად ამავე დროს ყველა ეკლესია მონასტერში მთელი საქართველოს მასშტაბით და მის ფარგლებს გარეთ საზოგადოებას უნდა დაერეკოს ზარები, მრევლმა და საზოგადოებამ კი მიაგოს პატივი ტაშითა და აპლოდისმენტებით. ამ ინფორმაციის მოსმენისას გამახსენდა ჩვენი პატრიარქის მიერ მიმდინარე 2020 წლის 12 იანვარს საკვირაო ქადაგებისას გაკეთებული მართლაც და სასწაულებრივი განცხადება და მიმართვა მრევლისადმი უფლის მეორედ მოსვლისა ახლოსა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ მოემზადოთ მეორე მოსვლისათვის 42 წელი პატრიარქობისა, რომელიც დამაკისრა მამა ზეციერმა, იყო უმძიმესი თქვენი თანადგომა და სიყვარული, რომ არ ყოფილიყო, ამ სიმძიმეს ვერ გაუძლებდიო. აქვე მინდა გავიხსენო ერთი საინტერესო ფაქტი, რომ 2018 წლის 4 იანვარს ჩვენი პატრიარქის დაბადების 85 წლის იუბილეს აღსანიშნავად ბატონმა სერგო წურწუმიამ პატრიარქ საჩუქრად მიართვა თავისივე ავტორობით გამოცემული დეტექტიური ჟანრის ავტოგრაფირებული მათი ერთობლივი სურათით დამშვენებული აი სურათი. კი ბატონო. აი სურათი. დიახ. სურათით დამშვენებული წიგნი ოპერაცია გრიფონი. იგი ეძღვნება 1973-74 წლებში აფხაზეთში მაშინდელი ბიჭვინთისა და ცხუმამხაზის მიტროპოლიტა ჩვენი ახლანდელი პატრიარქის სახურობის დროს მიტროპოლიტზე მომზადებულ და განსახორციელებელ ტერაქტში მონაწილე ტერორისტების გაუნებელყოფის საიდუმლო ოპერაციას, რომელიც 7 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა, წარმატებით დასრულდა უშუალოდ ბატონი სერგო წურწუმიას ხელმძღვანელობით. მან ყოველგვარი ზედმეტი ხმაურისა და აჟიოტაჟის გარეშე იხსნა როგორც პიროვნება, ასევე მთელი ჩვენი ქვეყანა მოსალოდნელი ტრაგედიისა და გასაცელისაგან. და დღეს თუ ჩვენ ძალიან ვამაყობთ იმით, რომ ყავს სოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული პატრიარქი, რომელსაც ასევე დიდ პატივს მიაგებენ სხვადასხვა რელიგიათა წარმომადგენლები, ის ფაქტიურად წარმოადგენს ჩვენი დედა ეკლესიის ბურჯსა და საყდელს. მას მრევლი და საზოგადოება გულწრფელად ენდობა და იმედის თვალით უყურებს. ამ ოპერაციის მომზადებისა და წარმატებით ჩატარების საქმეში ქართველებთან ერთად აქტიურად მონაწილეობდნენ ერონებით აფხაზი ჭეშმარიტი მამულიშვილები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ვალერი ხინტბა და მისი მოადგილე ვლადიმერ ჯოპუა, სამართველოს უფროსი ანდრეი ბობუა, სპეჯგუფის წევრები აელიტა ამიჩბა და იური ანუა. პატრიარქმა გაიხსენა,
გარდასულ დღეთა ამბები და მადლობა გადაუხადა ბატონ სერგო წურწუმიას ღირსაქსოვარი საჩუქრისათვის. ერისა ქვეყნისა და ქართული მართლმადიდებლური სარწმუნოების მიმართ გაწეული ღვაწლისათვის და აღნიშნა, რომ წიგნი ოპერაცია გრიფონი ფაქტიურად არის ეპისტოლე ქართველთა აფხაზსა და სრულიად საქართველოს ადმირო, ხოლო თანდართული სურათი კიდევ ერთი ნათელი დადასტურებაა და სიმბოლოა ერისა და ბერისა, ეკლესიისა და სახელმწიფოს ერთიანობისა, რომელიც თვითუფალი ღმერთისგანაა ნაკარნახევი და დიდი ღვთიური მადლის მატარებელიაო. ასე ბრძანა ჩვენმა პატრიარქმა. ღმერთმა დალოცოს ჩვენი სამშობლოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, მისი საწუთო და ყველა მეგობარი ბატონი სერგო წურწუმიასთან ერთად. მაშინ ესე ვამბობდით, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კუთხევით, ღმერთმა დალოცოს, გაერთიანოს და გააძლიეროს სრულიად საქართველო. ამინ. აი ესეთი ინფორმაცია მინდოდა მომეწოდები და მეგობრებო, და აი ზუსტად ამ სურათში ეს, რომ ერისა და ბერისა, ეკლესიისა და სახელმწიფოს ერთიანობის სიმბოლო რომ არის აი ეს სურათი, ესა თქვა ბატონმა უკაცრავად მისმა უწმინდესმა უწმინდესობამ ჩვენმა პატრიარქმა. ეხლა მეგობრებო, ჩვენ ველოდებით და მოვა ბატონი წარიელი და თქვენის ნებართვით მე ბარემ რახან არ არის ის და იგვიანებს წარმოგიდგენთ ერთ ლექს, რომელიც თვითონ ბატონმა წარიელმა პოეტმა აკადემიკოსმა შექმნა ბატონის სერგოს სულის გზოვნასა და ამ გარდაცვალებასთან დაკავშირებით, და მინდა თქვენის ნებართვით წარმოგიდგინოთ. და მე მაშინ ბატონმა წარიელმა ტელეფონით მიკარნახა და მთელი ისა ვიწერი, და იქ გამოსვენებისას, როდესაც სახლიდან ეზოდან გამოასვენეთ ეს მიცვალებული, სადაც მემორიალური კომპლექსია ჯამბულ წურწუმიას ქუჩა 92-93 წლებში აფხაზეთში დაღუპულთა მემორიალური კომპლექსი, იქ დავასვენეთ მიცვალებული და იქ შესაბამისად დამსწრე საზოგადოებას იქ გავაცანეთ. და ეხლა მინდა, რომ თქვენ აღ უშუალოდ ბატონის სერგოს საფლავთან გაგაცნოთ ეს ლექსი. ასეთი სათაურია: ათ ჩვენგან წასულ სერგო წურწუმიას. თავი დახარეთ, დროა მწუხარი, შავი ფარდები გზად დაეფინა, მუხა დაეცა, ჩაქრა ბუხარი, ვაჟკაცი წასვლა მამულს ეწყინა. დღეს წურწუმია სერგოსა სული, მსგავს გაჰყვა ავიდა მეშვიდე ცაზე, სამოთხისაკენ შორს მიმავალ მგზავს, უფალი შეხვდა ზედ პირველ კარზე. სერგო სიკეთე გასცა ზეგანს, ჰქონდა უსაზღვროდ კეთილი გული, ის ვალმოხთილი წავიდა ჩვენგან სამშობლოსათვის თავდადებული. იჩქარა წასვლა ნატროვდა ჯამბულს, წავიდა შვილთან მონატრებული, სული გონებდა ბრძოლებში ჩართულს, რომ იყო ომში წარმატებული. უფალმა სერგოს უფლება დართო, შვილს შეხვედრო და წაიყო მკრთალი, სამოთხის კარი გაიღო ფართოდ, მაიორ შეხვდა ხლეთ გენერალი. დრო იყო მამულს საზღვრის კარამდის ისავდნენ ბრძოლით ობლდაღვრილები, ნათელში იყვნენ აწ და მარადის აფხაზურ ომში გადაღლილები. აბა აუცილებლად ჩიქები ჩქარა მუშა ჩიქები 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 სანეთ ბატონო გურა იქიდან მიბრძანდება ბატონო. დია, ძვირფასო მეგობრებო, მოვედით რათა პატივი მივაგოთ ჩვენს უფროს მეგობარს ბატონ სერგო წურწუმიას, ღმერთმა ნათელში ამპყუბოს მისი სული, შევთხოვოთ უფალს, რომ ბატონმა სერგომ იქედან ილოცოს ჩვენი ქვეყნისა გაერთიანებისათვის, გამთლიანებისათვის, ყველა დევნილის თავიანთ სახლებში, მამაბაბოსეულ სახლებში დაბრუნებისათვის და საქართველოს გასაერთიანებლად, რისთვისაც ის იბრძოდა. ხოლო ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგან მაქვს მოსულებმა და ჩვენმა თანამოაზრეებმა პირობა უნდა მივცეთ კიდევ ერთხელ ჩავძახოთ ბატონ სერგოს, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველო გაერთიანდეს. და მოდით დღევანდელი აი ჩვენი აქ მოსვლა, დღეს არის სხვადასხვა ბაგმაზავო მოგზანდით აქეთ მოგზანდით, დღეს არის მეგობრებო წმინდა ელიას წინასწარმეტყველის ხსენების დღე და შესაბამისად წმინდა ილია მართლის ჩვენი პატრიარქის ანგელოზის დღე და ჩვენი მამა მეგობრებო ილია
დღევანდელობის დღე. დიახ. ჩვენ უნდა აქედან, აი დღევანდელ დღეს, ბატონი სერგო წურწუმიას საფლავიდან ხელი მარჯვენა უნდა გაუშვიროთ ჩვენს აფხაზ დებსა და ძმებს. შერიგების აქედან შეძახილი გავაკეთოთ, გადაზახილი გავაკეთოთ და ჩვენ გვინდა ურთიერთ მიტევების საფუძველზე შევრიგდეთ, გავაერთიანოთ ჩვენი სამშობლო და ვიცხოვროთ მშვიდობიანად, ტრადიციულად, როგორც ცხოვრობდით. მერთმა ნათელში გიყოვოს ბატონი სერგოს წმინდა სული. მერთო შენ სახელზე მეც მინდა მიმართო ჩემს აფხაზ ერთს, ძმებს, ოს და ძმებს. ვეყოფა ეს ბუტიობა და ის დიდი შესტომა, რაც დაუშვა წინა ხელისუფლებამ შევარდნაძის, იუდა შევარდნაძის მიერ. და დროა შევრიგდეთ და გამოასწოროთ ის დიდი შესტომა, რაც დაშვებულია დღეს და ეს ნუ გაუხარებ გონს მოვეგოთ. გაიხარე ჩემო სამოდა. ამინ. სერგოს ოცნება იყო ეს და იქნება. ამინ. მეგობრებო, ერთ ორ სიტყვას ვიტყვი მე. ბატონი სერგო ყველას დააკრა. და მათ შორის მე ძალიან დამარხდა. სერგოს იმედები რაღაც აღაცებში მქონდა და ჩემ გვერდში და ჩემ ხარში იდგა. მახსოვს მისი შემართება ჩემს მიმართ. და მერთო ასეთი მადლიანი ხალხი არნა ასაჩხალი არნა წავიდეს. მერთმა აწყონოს სერგო. ბოლოს გულიანი კაცი იყო და გულიანა დაგვიწერებს ამ ქვეყანას, რომ აფხაზები ბოლოს შეგვირიგდნენ და მისი ოცნება და მისი იდეა აღსრულდეს. აფხაზები ჩვენაო, ჩვენ აფხაზები ნეგრელების რაც პატრი მეც სერგო. იმისთვის დიდი მადლობა. ამინ და ამინ. ყველას დაგვაკლდა და ნაცელ შემოგობოს მაგის დიდი მაღალი სული. ამინ, ამინ. კარგი ადამიანის და კარგი მეგობრის. ადამიანი რომელსაც ყველასთვის უნდა და სიკეთე. ყველასთვის. და ასეთი სიკეთე და დიდი გულით, თბილი გულით წავიდა ჩვენსგან. ზამგვაკლია. მართლა ზამგვაკლია. ის გარდაიცვალა, ადგილი იცვალა. დაგვაკლდა ყველას. ხოლმე მაგალითად ყველა საქმეში მებრძოლი კაცი იყო. ყველა საქმეში იყო მებრძოლი, მიმწოლი, გამტანი, ამტანი და ეხლა მაგისი უკანასკნელი ის არის, ჩვენ ვერ შევასრულეთ თუ შევასრულეთ არ ვიცით, მაგრამ ის ნათელში ამყოფოს 6-4-ის კარი გაუგოს მერთმა და საქართველო ჩვენ რომ ნახავთ დამოუკიდებელ თავისუფალს და უმტროს და დამშვიდებულს აი ის მიგაუგზავნოთ მაგას აკეთებს. აი ნამდვილად ნათელესანდელ ბატონი შეგოს მერთმა შეიძლება მისულ და ელოცოს ქვეყნის გაერთიანებისთვის, გამთლიანებისთვის და ჩვენს რაღაცა მიგვიღოს მონაწილეობა ამ გაერთიანებას გამთლიანებაში. ნათელესანდელ ბატონი. ამენ, ამენ. მოლი მისი გადმოსვენება უნდა და აქ, მაგრამ მე გარკვეული სიტუაციის გამო გადაწაისო პირიქით, ჩვენ უნდა ჩასულიყავით იქ, მაგრამ აი ესე ხოცი ადამიანი ერთ რამეს ფიქრობს, სინამდვილეში კიდე სულ სხვა რაღაცა ხდება ხოლმე. დიახ და ბატონმა ბატონმა ტარიელმა შესაბამისად წინა ლექსი რო წავიკითხე ჩვენ ბატონ სერგოზე და მამაშვილზე და მათ შეხვედრაზე, ეხლა აგერ მოგვა ლექსი კიდე უშუალოდ მიზვნილი ბატონი ჯამბულისადმი. და ფაქტიურად ეს ბატონი ჯამბული წურწუმიას კი არა მარტო, არამედ 23 ბრიგადის მეხუთე ბატალიონის იმ 106 დაღუპულ მებრძოლს მეომარს გმირულად რო თავი დაძდეს კოდორის ხიდთან, რათა მიეცა საშუალება რო იქედა მშვიდობიანი მოსახლეობა გამოსულიყო აქეთ და ტერსა არ შეეკრა რკალი, თორემ რაც მოხდა 92 წელს გაგრის სტადიონზე ისეთ უბედურებას დაატრიალებდნენ, მაგრამ მათმა თავი დაძდეს, სამშობლოს თავი შესწირეს და ბატონმა ტარიელმა შექმნა ლექსი, რომელიც მინდა ეხლა წარმოგიდგინოთ თქვენ, თქვენის ნებართვით და ბატონი ტარიელის თხოვნით. ჯამბულ წურწუმიას ხსოვნას. დრო იტყვის გარდამავალი, წარსული როგორ გალია, ადიდო გმირის სახელი ყველა ქართველის ვალია. ერი საქმისთვის დიდ ტოლვას მოაქვს ის, რაც ხალხს ახარებს, დიდება ყველა იმ სკოლას, ვინც გმირის სახელს ატარებს. 94-ია,
სკოლა რომ ძერწავს პატარებს, ეს დღე სკოლისთვის სხვა დღეა, ჯამბულის სახელს ატარებს. ფიქრი კარგია ნეტარზე, ბავშვებს მიეცათ ნაკრები, იდეა აღზის თემაზე და სულიერი საკვები. მზე როცა დაიწერება, ფიქრს ტოვებს დილის ნიავზე, კვლავ ბევრჯერ დაიწერება ჯამბული წურწუმიაზე. ტერი რომ შლიდა გზას და კვალს, ე ცოტა ვინმე მიცოდა, გენერალ მამის კვალდაკვალ ჯამბული ომში იბრძოდა. ჯამბულის ხმალი გაწვდილი, ტერ დღესაც რისხვას ალანდებს, იბრძოდა თავის ნაწილით, ტოლს აგუდებდა ტალანტებს. ტყვიის ზუზუნი გაბმული, ტერს ვერაგულად გაეცა, აფხაზურ ომში ჯამბული სამშობლოსათვის დაეცა. ცას ღრუბლით სრემლი გაექცა, არ იყო რუმე არცივი, გმირი გმირულად დაეცა, როგორც გმირეთის არწივი. ისე წავიდა ჯამბული, მან შეასრულა პირობა, რომ იყო გმირის ღაპრული, სამშობლო მიტომ ტიროდა. სიკვდილს არაზროს აცხობდე, ტერო ოხერო საპყარო, დე საქართველო გახსოვდეთ, არის გმირების სამყარო. და მინდა მეგობრებო აქვე გაცნობოთ მეგობრებო, რომ მიმდინარე წლის 18 თებერვალს ქალაქ თბილისის საკრებულომ განათლების სამინისტროსთან შეთანხმებით მიიღო გადაწყვეტილება და ნომერი 94 საჯარო სკოლას ეწოდა აფხაზეთის ომში გმირულად დაღუპულ ჯამბულ წურწუმიას სახელი. აი ეს დიდი გამარჯვება მეგობრებო იმ იდეებისა, იმ გზნობისა, სიყვარულისა და ბატონის სერგო, როგორც იტყვიან, ვალმოხტილი წავიდა იმ ქვეყნად ღმერთმაის განანათლოს ისევ და ესე. ეხლა მეგობრებო, შეამყობო სამშობლოსათვის თავდადებული მამული შვილები, ღმერთმა განანათლოს მათი სულები და ჩვენ ახე დარჩენილებმა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავაერთიანოთ ჩვენი სამშობლო და ისევ აქედან მოუწოდოთ, თუნდაც ჩავართ იქ ენგურის ხიდთან შამგონაში, კუნძულ შამგონაზე, იქედან გადავძახებ ჩვენ აფხაზ დებსა და ძმებს და შესაბამისად ეს იქნება შერიგების გადაზახილი არა მარტო ქართველებსა და აფხაზებს შორის, არამედ ჩვენ ოს დებსა და ძმებსა, ჩვენ რუსებსა და ყველა ხალხებს შორის, როგორიც ჰქონდა ადრე ტკბილი, თბილი, ტრადიციული ურთიერთობა, ასე უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება. მოდით მეგობრებო, დიდება მას სულებს. მერტყა ნათელში ამბობს სასულების სულები. ამინ, ამინ. აჰა. ეხლა მეგობრებო, ცოტა რთული კია, მაგრამ გავიდეთ და ისე აუქციოთ ეს შიხა იქ და მეგობრებო, ტივატა აფხაზის ზონში გაუბრუნდ მერების მარადილი მოგონება. ამინ, ამინ. ამინი დიდება და მის გადასცემს, ბატონი სერგო გადასცემს, გადასცემს. აქ ჩემი მეგობარია, სახმელეთო ჯარის შტაბის უფროსი, ბიჟონი ბარბაქაძე. ერთად მეზობლობთ ალბათ, მომიკითხე იმის სულით და ილოცოს ირანას ბევრი წვლილი შეიტანა ყველა ომში. მირთა სულების მოსახსენებლად მერთმა არ მოგშალოს ცოტა ხანში. გაიხარეს. ჩვენ რა თქმა უნდა ბატონი სერგოს მივაგეთ პატივი და ყოველთვისაც ესე გავაკეთებთ ბატონ ჯამბულს თავის თანამებრძოლებთან და ყველა თავდადებულ მამულიშვილებს, ვინ ჩვენი ხელის შენობას მოედის ყველა და ბატონმა ზურაბმა აგერ ბატონი დიჟონი ბარბაქაძეს ახსენა და ღმერთმა ნათელში ამბობოს და ყველანი აქ სადაც ჩვენ ვიმყოფები და სრულიად საქართველოში. ამინ ბატონო. ეხლა მეგობრებო, მე რა მინდა გითხრათ, სახანაც ვამბობ ჩვენ და ის გავიმეორებთ, რომ საქართველო დღევანდელ დღეს არის ნაწილობრივ ოკუპირებული, ტერიტორიები დაკარგული ყავს, ამდენი ხალხია იზოლებით გამოძევნილი იქედან, ზოგი სად არის, ზოგი სად არის და
ამიტომ მე მინდა დაწნარებული რომ იყოს ჩვენი ქვეყანა დამშვიდებული და შესაბამისად ბატონ სერგოს რაც უნდოდა და ბატონმა ჯამბულმა და მისმა თანამებრძოლებმა რისთვისაც თავი დაძდეს ეს იყო საქართველოს ერთიანობისათვის ჩვენი კეთილდღეობისათვის მოდით მეგობრებო ჩვენ სამშობლოს საქართველოს გავუმართოს სამშა გაკეთილშობილებულსა და აი ესე რომ იყვიან აყვავებულსა ჩვენსა სამშობლოს აბა საქართველოს გავუმართოს ნაწინ-ნაწინ კი არა საქართველოს გავუმართოს ერთიანად მთლიანად საქართველოს გავუმართ ჯოს აუმორიო საქართველოს აიხარეთ ჩვენს გარდაუცვლელი მეგობრებს სამომავლოს გაერთიანებაში და გამთლიანებაში საქართველოს დამოუკიდებლობა თავისუფლება მისა ორმა ადამიანმა ორი ადამიანის ხელმძღვანელობა ისე მიიღო მერაბი და ბატონი ჟიური აი აქედან იწყება საქართველოს ვсё 100% ია ორო მაგრამ სამწყაროს ვერჩენ ნაწილი სამფარ ზაფხულ ვადიყავ სადაც გლეხი ვიქის და ხილო სადაც ხელი ჩორმარანი სათნახელი სათნახელო სადაც ფეხზე გომიცამენ мама папе სათხეთრო სადაც სტუმარ ღებულობენ სადაც სტუმარ ღმერთის კაცად ღებულობენ ო სოფელო ამ არის ხოსებანი ყველა საქართველო აი ხაი ხარე კარგია მოსა ლაპარაკო ეხანაზე ბატონ ზვიაძე ჩვენ ლაპარაკო საქართველოს 100% და როცა ლაპარაკობ საქართველოს შენ ლაპარაკობ ბატონ ზვიას ჟო ბოჭი ბატონო საო დადგება დრო ზვიადე 1991 წლის არჟიელობაზე მიწელმა ამ კაცს 8 ოქტომბერს მე არ მიმიტოვებია და არცქენ 91 წლის 8 ოქტომბერს პარლამენტში მივიდა ბატონი ზვიადი როგორც უკვე პრეზიდენტი იყო არჩეული და უთხრა ესე იმ ზოგიერთებს აი ესე ეროვნულ და პატრიოტულ ძალებს უთხრა რომ ხალხო თუ არ იქნები თქვენ და თუ არ დაწნარდებით და ნორმალურად ვაწაიყვან საფრესო იცოდეთო საქართველოში ერთი კი არა 20 პრეზიდენტი გეყოლებათ ისე ყველაფერი კარგი აგიხდე თქვენ რაც მართლა ახთა მისი წინასარ მეტყველებ ეს პარლამენტში იყო არა პარლამენტში 91 წლის 8 ოქტომბერს 8 ოქტომბერს